Biuros წარმომადგენლებმა უკვე აჩვენა ვიდეო ევროპარლამენტის, ევროკომისიისა და ევროპული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. Ეს ვიდეო რატო მოხდა ჩვენთან საერთოდ დასაჯაროება რატო მოხდა ის ადამიანი ვინც ეს ვიდეო გადაიღო პოლიც მერვე საპრობილეს ეს ვიდეო გადაღებულია მერვე საპრობილეში და ეს ადამიანი იყო მერვე საპრობილეს ზედამხედველი ამ ადამიანმა დატოვა თავისი სამსახური და მიატოვა თავისი ესა რა ქვია პოსტი და ადგა და წამოვიდა ბელგიაში და მოითხოვა თავშესაფარი ვიზი ალაპარაკი ბანო გიორგი ვიზი ალაპარაკი ამ შემთხვევაში ბედუკიძეზე ვლადიმერ ბედუკიძეზე ვლადიმერ ბედუკიძის არსებობის შესახებ მე მითხრეს გავიგებ როცა დამირეკა დამეკავშირდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან მაღალი თანამშრომელი მაღალ ჩინოსანი მე უბრალოდ მისახელზე გვარს ვერ დავასახელებ მისი აქტურათაც ეხლა იქ მუშაობს მისი უსაფრთხოებიდან გამომდინარე და მე თქვა რომ არსებობს ესეთი ვიდეო მე ვთქვი მე რატო იმიტომ რომ ხა თქვენ ხართ რადიო ფრანსის ჟურნალისტი მუშაობთ ამდენ წელი ევროპაში და ნუ ეთყობა რომ ვიღაცას რაღაც სინდისმა შეაწუხა ხო ამას ევროკონსტრუქტორებში უკვე დაარქვეს ახალი აბუგრეები ჩვენ ელემენტარულად იმისთვის არ მე ელემენტარულად ამას არ ვაჟღერებდი და ევროპარლამენტარებიც ის ევროკომისიის წარმომადგენლებიც წამების კომისიის თავმჯდომარეც კი ამას ახმაურებს ეს მომავალ კვირაში უკვე ახან ესე მოხდა ეს ყველაფერი მომავალ კვირაში ამაზე წავა ძალიან დიდი დისკუსია იმიტომ რომ ბედუკიძის ოჯახის უსაფრთხოება იყო აი უსაფრთხოებაზე იყო ლაპარაკი ბედუკიძე თვითონ გამოვიდა მაგრამ ოჯახი ვერ გამოიყვანა აი ამაში არის მთელი უბედურება და ჩვენ ამიტომ არ ვახმაურებდით ამ ვიდეოს მე ამიტომ არ ვახმაურებდი და აი ამის გამო იყო თორე ხვალ ბედუკიძის ადვოკატი აძლევს პრეს კონფერენციას იქ მოწვეული ყავს CNN, NBC, BBC, Sky News, ბელგიის პირველი არხი ანუ რახან ეს მოხდა ამის გამო ჩვენ უკვე იცულებული ვართ რომ ეს ყველაფერი გავახმაუროთ ჩვენ ისე დაგვინდოდა მომავალ კვირაში უკვე ეს ასე თუ ისე რაღაც ფორმით გახმაურებულიყო მაგრამ რახან ესე არის ამას ნახავს ამ ვიდეოს ახლა ნახავს მთელი საქართველო ყველა ნახავს მეცხრე არი ანახებს ყველა ტელეკომპანიები ანახებენ ნუ ამას უკვე მიეცემა რეზონი იგივე ევროსტრუქტურებში